თურმე, ჩირშიც არის განსხვავება, რომ ის არის სასარგებლო თუ მავნე. აი ამ ყველაფერს გაარჩევს ახლა ჩვენთან ერთად საიმედო რეკომენდაცია და არაჩვეულებრივი მარიამ დინარაძე, რომელიც უკვე ჩვენ სტუდიაში შემობრძანდება. გამარჯობა მარიამ. მოგესალმები. აბა, როგორ ხარ და გისმენთ? ესე იგი, როგორც უკვე აღნიშნეთ, დღევანდელი საიმედო რეკომენდაცია დაეთმობა ჩირებს და მე დღეს დავამსხვრევ ყველაზე უფრო გავრცელებულ მითს ამ პროდუქტთან დაკავშირებით. ასევე მოგიყვებით ჩირების დადებითი და უარყოფითი თვისებების შესახებ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გასწავლით როგორ უნდა ამოვიცნოთ გოგირდის დიოქსიდის გამოყენებით დამზადებული ჩირები. ეს არის ქიმიური ნივთიერება, რომელიც ყველაზე უფრო ხშირად გამოიყენება ხოლმე ჩირების დასამზადებლად და ასევე ვუპასუხებთ მაყურებლის შეკითხვასაც სოდასთან დაკავშირებით, რამდენად ეფექტურია სოდა კიბოს წინააღმდეგ. თუმცა მანამდე მე მინდა რომ გაჩვენოთ ჩემს მიერ მოწყობილი ლაბორატორია, რომელიც კოლდები ხარ ლაბორატორია ჩვენ დაგვეხმარება იმის გარკვევაში, შეიცავს თუ არა პროდუქტი, როგორ უნდა ამოვიცნოთ მოკლედ გოგირდის დიოქსიდიანი პროდუქტები. ამისთვის ჩვენ დაგჭირდება ჩირი, რომელსაც ამოწმებ. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ორი სხვადასხვა ჩირი წარმოდგენილი, მას უნდა დავასხოთ წყალი. ოთახის ტემპერატურის ჩვეულებრივი ონკანის წყალი და უნდა გავაჩეროთ რამდენიმე წუთის განმავლობაში. არ არის ბევრი წყალი საჭირო, ანუ იმდენი უნდა დავასხოთ, რომ დაიფაროს, აი დაიფაროს ჩირები. იმ შემთხვევაში თუ კი ჩირი შეიძლება არის გოგირდის დიოქსიდიანი, გოგირდის დიოქსიდი გამოვა წყალში და რაც შემდეგ მოხდება, ყველას გაგაოცებთ ეს ნახევრად ხუმრობით. მე სანამ მოკლედ ჩვენი ჩირები არის დაყოვნებული წყალში, მანამდე მე სხვა ინფორმაცია მოგეწონა. ხო, რამდენ ხანს შედავლოდოთ? Ну, საკმარისია 5 წუთამდე დრო, საკმარისია გამოვა 6-4 წუთშიც უკვე გამოვა. მე მანამდე სხვა ინფორმაციებს მოგაცდით ჩირთან დაკავშირებით, მოკლედ ვიცით ჩირი რა არის, ხომ? ჩირი არის სხვადასხვა ხილის გამოშრობის შედეგად მიღებული პროდუქტი და აი ამ პროცესში, როდესაც მისგან ორთქლდება წყალი, მთლიანად ნარჩუნდება სასარგებლო თვისებები, ანუ ვიტამინები, მინერალები და ასე შემდეგ. ანუ ჩირი არის საკმაოდ სასარგებლო პროდუქტი, თუმცა არის ესეთი მოსაზრება გავრცელებული, ალბათ თქვენც ხსმენიათ, რომ ჩირების თაფლის და ნიგვზის ნაზავი ძალიან კარგია ჰემოგლობინის მოსამატებლად და განსაკუთრებით ურჩევა ხოლმე ორსულ ქალბატონებს. ეს არის მითი და არ შეესაბამება სინამდვილეს, იმიტომ რომ აღნიშნულ პროდუქტს არ აქვს ეს ეფექტი. ჯერ ერთი იმიტომ რომ ჰემოგლობინის სიმცირე შეიძლება სხვადასხვა მიზეზით იყოს განპირობებული, ამას რა თქმა უნდა უნდა დადგენა და ექიმთან ვიზიტი. თუ ეს არის რკინა დეფიციტური, არის მე ან რკინის დეფიციტით გამოწვეული დაბალი ჰემოგლობინი, ამ შემთხვევაშიც არ არის, ანუ უძლურია ეს პროდუქტი, იმიტომ რომ არ გამოირჩევა რკინის განსაკუთრებული შემცველობით და ამ შემთხვევაში მაგალითად ბევრად უფრო ეფექტური არის საქონლის ხორცი. 37 წელი ყოილავ ჯამდე. კი, ძალიან ბევრი ადამიანი შეესავით ალბათ მარიკ. ანუ აღნიშნული ნარევი, ჩირების ნაზავი ვერ დაგეხმარებათ ჰემოგლობინის მომატებაში, მაგრამ შეიძლება დაგეხმაროთ ზედმეტი კილოგრამების მომატებაში, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალკალორიული პროდუქტია, ძალიან დიდი რაოდენობით შეიცავს შაქარს და მე შემიძლია ხოლმე თვალსაჩინოებისთვის გაჩვენოთ, თუ მაგალითად გარგარი შეიცავს 100 გრამი გარგარი 50-დან 70 კალორიამდე, მისგან დამზადებული ჩირი უკვე 250 კალორიას შეიცავს და ეს არის საკმაოდ ბევრი. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ გარგის ჩირი გამორჩეულია კალიუმის ძალიან მაღალი დიდი შემცველობით და კალიუმი ვიცით ჩვენ რომ არის გულისთვის ძალიან კარგი, ასევე ძალიან კარგი არის წნევისთვის და წნევის რეგულირებისთვის და კალიუმით მდიდარი არის ასევე ქიშმიში. აქვე მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის ის, რომ კალიუმი უძლებს თერმულ დამუშავებას, ან თუ თქვენ დაამუშავებთ ცხელ კერძს, მოამზადებთ, კალიუმი შენარჩუნებული იქნება მაშინ. ასევე ძალიან პოპულარული არის საქართველოში და ხშირად მიირთმევენ შავი ქლიავის ჩირს და ეს არის კარგი, რომ ჩვენ მოსახლეობას უყვარს, იმიტომ რომ 4 ცალი შავი ქლიავის ყოველდღიური მიღება სისტემატიურად მნიშვნელოვნად ამცირებს კუჭრაწლავის კიბოს განვითარების რისკს და ამის შესახებ კვლევა ჩაატარა ტეხასის აგრარული უნივერსიტეტის მეცნიერებმა და ასევე ვაშინგტონის უნივერსიტეტის მეცნიერებმა. ასევე ვაშინგტონის უნივერსიტეტში გარდა ამ თვისებისა აღმოჩნეს კიდევ დამატებით შავი ქლიავის ჩირის დამატებითი სასარგებლო თვისებები და კონკრეტულად რა შეგვიძლია უკვე თავად ერთ-ერთი კვლევის ავტორი ისგან ტეილორ ვალასისგან მოვისმინოთ. შავი ქლიავის ჩირი ეხმარება ორგანიზმს კალციუმის ათვისებაში და რეკომენდებულია ოსტეოპოროზის ანუ ძვლების გამოფიტვის საპრევენციოდ. ქლიავი ასევე შეიცავს ფიტოელემენტებს, განსაკუთრებით ფენოლებს, რომელსაც აქვს ანტიოქსიდანტური მოქმედება. ისინი იცავს უჯრედებს დაზიანებისგან. უჯრედების დაზიანებამ კი შესაძლოა გამოიწვიოს კიბო. აქედან გამომდინარე, ეს პროდუქტი ძალიან სასარგებლოა. ასევე ის კარგია გულის ხოძარფთა დაავადებების, ნეიროდეგენერაციისა და დაბერების საწინააღმდეგოდ.
ჩირი არის სასარგებლო გავარკვიეთ, ჰემოგლობინის მაღლა რომ არწევს გავარკვიეთ, მაღალ კალორიული რომ არის და დიაბეტიანმა პაციენტებმა სიფრთხილით ან უმჯობესია საერთოდ არ მიიღონ, ესეც გავარკვიეთ, მაგრამ რჩება მთავარი შეკითხვა, არის თუ არა უსაფრთხო ის ჩირები, რომელიც მაღაზიის დახლებზე არის წარმოდგენილი და მომხმარებელს მუდმივად აქვს ხოლმე ქიში, ხომ არ არის დამუშავებული ქიმიურად აღნიშნული პროდუქტები. ეს შიში მთლად უსაფუძვლო არ არის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მართლაც არის ხოლმე დამუშავებული ქიმიურად და ყველაზე მეტად იყენებენ გოგირდის დიოქსიდს და ჩვენ რა თქმა უნდა გავცემთ პასუხს, რამდენად საშიშია გოგირდის დიოქსიდი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, ასევე როგორ ამოვიცნოთ ასეთი პროდუქტი გოგირდის დიოქსიდიდან და მთავარი რაც არის, მთავარი რეკომენდაცია როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ გოგირდის დიოქსიდის არსებობის შემთხვევაში ესნაირად ჩვენს ორგანიზმში არ მოხვდეს და პროდუქტიდან გამოვიყვანოთ. ამ შეკითხვებს რა თქმა უნდა ვუპასუხებთ სულ ცოტა ხანში, მანამდე მე მინდა მაყურებლის შეკითხვას გავცე პასუხი, რომელმაც Facebook გვერდის საშუალებით მოგწერა შეკითხვა სოდასთან დაკავშირებით, ეფექტურია არის თუ არა სოდა კიბოს წინააღმდეგ, პასუხი შეგვიძლია მოვისმინოთ სიუჟეტში. ხშირად გამიგია, რომ სოდას კიბოს სამკურნალოდ იყენებენ. მართლა აქვს თუ არა კავშირი? სოდა, იგივე ნატრიუმის ჰიდროკარბონატი ბუნებიდან მიიღება, საწარმოში მუშავდება, იფუთება და სარეალიზაციოდ იგზავნება. ის ეფექტურია ლაქების საწინააღმდეგოდ, წმენდს სხვადასხვა ზედაპირს, გამოიყენება კულინარიაში ცომის ამოყვანის მიზნით. ანტისეპტიკურია, ეფექტურად ებრძვის ბაქტერიებს გაციების დროს და აამებს მსუბუქ დამცურობებსაც. ეს სოდის მეცნიერულად დადასტურებული შესაძლებლობებია, თუმცა ხშირად ინტერნეტის საშუალებით არაერთ სტატიას წააწყდებით, სადაც სოდის სხვადასხვა სამკურნალო ეფექტისა და სასწაულმოქმედ შესაძლებლობებზე ამოიკითხავთ. მაგალითად, სოდა კურნავს კიბოს, ებრძვის კუჭის პრობლემებს და ასე შემდეგ. სინამდვილეში სოდას მართლაც აქვს გარკვეული სამკურნალო ეფექტი. ის ორგანიზმში ქმნის ტუტოვან გარემოს, რის გამოც მაგალითად მარტივად უმკლავდება გულძმარვას, რადგან ტუტოვანი სოდა თრგუნავს მჟავიანობას, თუმცა ის ხსნის სიმპტომებს და არ კურნავს მჟავიანობის მიზეს. ამიტომ სოდით კუჭის მკურნალობა არ არის რეკომენდებული და პრობლემების შემთხვევაში ექიმს უნდა მიმართოთ. რაც შეეხება სოდის სამკურნალო თვისებებსა და მის ეფექტურობას კიბოს წინააღმდეგ, გავარკვიეთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მართლაც ჩატარდა ექსპერიმენტი თაგვებზე. კიბოთი დაავადებულ მღრღნელებს ქიმიოთერაპიის პარალელურად სოდიან წყალს აძლევდნენ და შედეგად ასეთი თაგვები უფრო მარტივად დაექვემდებარნენ მკურნალობას. ჩვენ დავინტერესდით კონკრეტულად რა გავლენას ახდენს სოდა კიბოზე და შესაძლებელია თუ არა მისი გამოყენებით ონკოლოგიური დაავადებების დამარცხება. საზოგადოებაში გავრცელებული აზრი მის უნდა კავშირებით, რომ სოდა გამოიყენება ოთხივენის სიმსივნების სამკურნალოდ, ეს წარმოვიდა იქედან, რომ ონკოლოგიურ პაციენტთა უმრავლესობაში სისხლის მჟავა ტოტოვანი წონასწორობა, ანუ ეგრეთ წოდებული სისხლის პეაში, რასაც მედიცინაში ეძახით, არის მჟავიანობისგან მიდრეკილი. აქედან წარმოვიდა ისიც, რომ რაც უფრო მეტ ტუტე გარემოს შეუქმნით ორგანიზმით, უფრო ნაკლებად იზრდება სიმსივნური ქსოვილი უჯრედ. თუმცა უშუალოდ სოდით დატუტიანდება, ანუ სოდით მოხდება ტუტე გარემოს შექმნა, თუ სხვა რომელიმე საკვები პროდუქტით, რომელსაც ანალოგიურად კვების რაციონს თავისუფლად შეუძლია მოაწესრიგონ რეგონ ორგანიზმის ჟავატუტოვანი ბალანსი, თუ ახლა უკიდურეს პირობებში არა ვართ, რომელსაც სტაციონარი ჭირდება, ხო? ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჯობია, რომ საკვები რაციონით მოხდეს მოწესრიგება. მიუხედავად იმისა, რომ ტუტოვან გარემოში კიბო შედარებით მარტივად მარცხდება, სოდა მაინც ვერ ჩაითვლება ეფექტურ საშუალებად, რადგან დიდი რაოდენობით სოდა ტოქსიკურია. მაგალითად, იტალიელმა ონკოლოგმა ტულიო სიმონჩინიმ ონკოლოგიურ პაციენტს სოდიანი ხსნარი გადაუსხა, შედეგად პაციენტი გარდაიცვალა, ექიმი კი გაასამართლეს. მეცნიერებმა ასევე გამოსცადეს სოდის ეფექტი თირკმლის დაავადებების მკურნალობის პროცესში და საკმაოდ საინტერესო აღმოჩენა გააკეთეს. ჩვენმა ცდებმა, რომელიც ცხოველებსა და შემდეგ ადამიანებზე ჩავატარეთ, გამოავლინა, რომ სოდის მიღება დადებითად მოქმედებს თირკმელებზე. კერძოდ, მას ჰიდროკარბონატი გამოაქვს ორგანიზმიდან. შედეგად ზოგიერთი თირკმლის დაავადების გამწვავება ნელდება და მცირდება აუტოიმუნური რეაქციების ინტენსიურობა. თუმცა აღნიშნული საკითხი მაინც კვლევის პროცესშია და ამიტომ არავის ურჩევთ სოდის თვითნებურად მიღებას. მით უფრო რომ დიდი რაოდენობით სოდა ტოქსიკურია. დასკვნა ასეთია: სოდა ძალიან საჭირო და მრავალფუნქციური საშუალებაა, თუმცა მეცნიერული მტკიცებულება, რომ ის კიბოს ან სხვა მძიმე დაავადებებს ამარცხებს, ჯერჯერობით არ არსებობს.
აი ასეთი იყო ჩვენი საიმედო რეკომენდაციის პასუხი მაყურებლის შეკითხვაზე და ჩვენ შეგვიძლია უკვე ყველაზე საინტერესო მომენტზე გადავიდეთ და შევამოწმოთ ჩვენი ჩირები. მოკლედ ეს არის კალიუმის პერმანგანატიანი წყალი, ცოტა რთულაჟღერს, მაგრამ მოსახლეობისთვის გასაგებენაზე ვიტყურო მარგანცოვკა, ან მარგანცოვკიანი წყალი და მარგანცოვკა შედის ძალიან მარტივად რეაქციაში გოგირდთან. ანუ იმ შემთხვევაში თუ შეურევთ ამ ორ სითხეს ერთმანეთს, წყალი გათეთრდება. ამიტომ შეგვიძლია ხა შეურიოთ და ვნახოთ. ფერი? სულ ცოტაც საკმარისია. როგორც ხედავთ, ფერი დარჩა უცვლელი. თუ გათეთრდება, ესე იგი შეიცავს. ესე იგი შეიცავს, იმიტომ რომ არ გათეთრდება. იმედი მაქვს რომ ეს დრო, იმიტომ რომ ის არ შეიცავდა. შეიცავდა ის. აბა. აი, ხედავთ? ანუ ემა შეიცვალა ხო ფერი? აი გათეთრდება მთლიანად ახლა. შენ გათეთრდება. ანუ ეს შეიცვალს. ძირითადად ესე იგი გარგრის ჩირი. მთლიანად თეთრი. არა, კი გათეთრდა. აი ნახეთ სხვაობა. როგორ არა სხვაობა არის? კი, არის ნამდვილად. თან რაც უფრო დიდხანს გავაჩერებთ, მოკლედ უფრო მეტად იქნება, უფრო ხილული იქნება. კი, სხვაობა არის დამეთანხმებით. უფრო და უფრო თეთრდება, კი. არის. მოკლედ, ალბათ გაინტერესებთ, რატომ იყენებენ ხომ წარმოებლები აღნიშნულ ნივთიერებას? იმიტომ რომ ეს ორივე არის გარგრის ჩირი, მოგაწოდებთ თუ შეიძლება უცხო. თქვენ რომ მაღაზიაში შედიხართ, რომელს შეიძლება, რა თქმა უნდა, იმას რომელიც არის ოქროსფერი, გამოიყურება კარგად გამოიყურება. შეგიძლიათ გასინჯოთ კიდევაც, იმიტომ რომ არის საკმაოდ სხვაობა გემოშიც. და ამიტომ ეს არის მიზეზი იმისი, რომ იყენებენ. არც ერთი რომ იმას არ ვიღებთ, გარგას აკვირდები? არ იცი რა, ეს უფრო ხშირად მოქვს. ესეთი არასდროს არ შემიძენია ამ ფერის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შავი გარგრის ჩირის შეძენა, რა თქმა უნდა, ამიბზიდოლას არ გამოიყურება და არ მოგვინდება. ანუ ერთ-ერთი დანიშნულება გოგირდის დიოქსიდის არის ეს, რომ ვიზუალური მხარე, რომ ლამაზად გამოიყურებოდეს გარგრის ჩირი, გარდა ამის არსებობს სხვა დანიშნულებაც, რომელიც შეგვიძლია უკვე სიუჟეტიდან გავიგოთ და ასევე გავიგოთ სიუჟეტში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორ უნდა გამოვი იყვანოთ გოგირდის დიოქსიდი პროდუქტიდან ისე, რომ ის არ მოხვდეს ჩვენს ორგანიზმში. გოგირდის დიოქსიდს ყველაზე ხშირად ღია ფერის ჩირების დასამზადებლად იყენებენ, მაგალითად ღია ფერის ქიშმიშის და გარგრის ჩირისთვის, რადგან ამ ნივთიერების გარეშე პროდუქტს ვერ ექნება მიმზიდველი ოქროსფერი ფერი და ის გამოშრობის პროცესში აუცილებლად გამოგდება. ანუ ყველა ღია ფერის ჩირი გოგირდის დიოქსიდით მზადდება. გოგირდის დიოქსიდი თავსდება იმ სივრცეში, სადაც ხილის გამოშრობა ხდება. აორთქლებული გოგირდი გარს ეგრის ხილს და არაძლევს მას ფერის შეცვლის საშუალებას. გარდა ამისა, აღნიშნული ქიმიური ნივთიერება იცავს პროდუქტს მწერებისგან და სოკოვანი დაავადებებისგან. ამ დადებითი თვისების გამო მისი გამოყენება დასაშვებია საკვები პროდუქტების დასამზადებლად მთელს მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში. თუმცა არსებობს დადგენილი დოზები და ადამიანისთვის გოგირდის დიოქსიდის დღიური დასაშვები ნორმა. დიდი რაოდენობით გოგირდის დიოქსიდი საშიშია ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ჩირების დასამზადებლად მართალია მცირე რაოდენობით იყენებენ აღნიშნულ ქიმიურ საშუალებას, თუმცა იშვიათ შემთხვევებში ალერგიულ პაციენტებს, ასევე ბავშვებს შესაძლოა ალერგიული რეაქციები განუვითარდეთ გოგირდის დიოქსიდიან პროდუქტებზე. ამიტომ მოგცემთ საიმედო რეკომენდაციას. გოგირდი მარტივად იხსნება წყალში და თუ გსურთ რომ ჩირები პატარებს აჭამოთ, ნახევარი საათით მოათავსეთ ის თბილ წყალში და შემდეგ გარეცხეთ. ასეთი მოქმედების შემდეგ ჩირის ზედაპირს მთლიანად მოშორდება ქიმიური ნივთიერება და პროდუქტი ალერგიული ადამიანებისთვისაც უსაფრთხო გახდება. რაც შეეხება მუქი ფერის ჩირებს, რომელთა შორის ყველაზე პოპულარული შავი ქლიავის ჩირია. ისიც უმჯობესია გააჩეროთ ოდნავ გამთბარ წყალში და შემდეგ კარგად გარეცხოთ. თუ წყლის ზედაპირზე ცხიმის წყალს შეამჩნევთ, ჩირი გლიცერინითაა დამუშავებული, რომელსაც მწარმოებლები ხშირად ვიზუალური ეფექტისთვის იყენებენ. გლიცერინი კარგად მალავს დაზიანებულ ზედაპირს და ბზინვარე ჩირებიც უფრო მიმზიდველად გამოიყურება. მოკლედ ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საიმედო რეკომენდაცია და მე ერთი კვირით გემშვიდობებით, მომავალ პარასკევს ახალი საიმედო რეკომენდაციებით დაგიბრუნდებით. უღრმესი მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო იყო. გელოდებით ერთ კვირაში, მანამდე კი მოდით გავიკოთ ლოტოს შედეგს.